ნინო ბურჯანაძე სტუდიაში ჩვენთან. დიდი მადლობა მოსვლისთვის. თქვენს კითხავთ მოლოდინს. პარტნიორები ხედავენ კრიზისის სიმწვავეს, სათანადო სიტყვა ჩიხი გამოიყენეს დღეს, ასე შემდეგ. კიდევ ერთხელ მართველი გუნდის რიტორიკის, დღევანდელი რიტორიკის გათვალისწინებით, რა მოლოდინებზე შეგძლიათ საუბარი? მადლობა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. ხა როგორც იქნებ შეისმინა მართველმა გუნდმა ის, რომ კრიზისია ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩვენი დასავლელი კოლეგები, რომლებიც ამას თვალნათლად დიდი ხანია ხედავენ, ერთმნიშვნელოვნად აცხადებენ იმას, რომ ჩიხია და ამ პოლიტიკური კრიზისიდან გამოსავალი არის მოსაძებნი. დღევანდელი განცხადება, ეხა ღარიბაშვილის არაფერში არ ეწერა, ისევე როგორც არაფერში არ ეწერა მისი ერთკვირიანი სიჩუმე. უბრალოდ არანაირი ლოგიკა არ იყო იმ განცხადებაში, რაც გააკეთა და ტყუილები ილაპარაკა, ეს ყველას ძალიან კარგად გვესმის. რაც შეეხება ხელისუფლების განცხადებებს, ეხა ჯერ არც კობახიძეს და არც თალაკვაძეს სახე აღარ ჰქონდათ. ერთი კვირა ჩვენ არ ქონია ბედნიერება მათი ხილვის და აშკარად ეტყობათ სახეზე, რომ ვერ არიან ხასიათზე, მაგრამ რაც კობახიძემ ილაპარაკა, უბრალოდ იცით, აი მართლა ადეკვატურობის პრობლემაა, იმიტომ რომ როცა გამოდის საქართველოს პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე, დღევანდელი მოქმედი ხელისუფლების და მართველი პარტიის თავმჯდომარე და ყველაზე გავლენიანი ადამიანი, როგორც ამბობენ ქართულ პოლიტიკაში, ბიძინა ივანიშვილის შემდეგ, და ამბობს, რომ რუსეთის საგარეო დაზვერვის სამსახურის უფროს ნარიშკინს ოპოზიციამ გააკეთებინა განცხადებაო. ესე იგი, ხა ეს უბრალოდ ისეთი განცხადება არის, რომ მე არ ვიცი ხა ამას რომ ადამიანი და პოლიტიკოსი იტყვის. თქვენ თავად შეეხეთ თემას, რომელზე კითხვაც მინდა. არა, იცით რა, შემდეგ განცხადებას გავაკეთებინებთ პუტინს. არა, ნუ ხა უკაცრავად და იდიოტიზმსაც რაღაცა საზღვარი ხო აქვს. ხა შეიძლება კი ბატონო, ბევრი რაღაცა დაუბრალებიათ ოპოზიციისთვის. ჯერ ერთი გამოვიდა და მთავარი გზავნილი იყო, რომ ოპოზიციას უნდოდა ჩაშლა მოლაპარაკებისო, ხო? ჩვენ განვაცხადეთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ არც ერთ ნორმალურ ქვეყანაში ღარიბაშვილი აღარ დარჩებოდა თანამდებობაზე მინიმუმ განცხადების გაკეთების გარეშე იმ ჩანაწერების შემდეგ, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ, ხო? მიუხედავად ამისა, ჩვენ ვთქვით, რომ კი ძალიან არაკომფორტული იქნება ჩვენთვის ღარიბაშვილთან საუბარი, მაგრამ არ მივცემთ ხელისუფლებას იმის უფლებას, რომ ჩაშალოს მოლაპარაკება და ჩვენ დაგუაბრალოს. ნორმალური იქნება თუ გამოუშვებს კობახიძეს და თალაკვაძეს, მაგრამ თუ დაიჯინებს, რომ მაინდამაინც ღარიბაშვილი იყოს, კი ბატონო, დავლაპარაკებით, რომ მოლაპარაკება არ ჩაიშალოს. ნარიშკინზე და ზუსტებზე პუტინზე განცხადებზე ამოგიჭრიან ტროლების გვერდები ალბათ. ნუ ახლა ამოჭრან, რა უქნათ ახლა. ნარიშკინზე მინდა კითხოთ. ეგეთები ამოუჭრიათ თამარ? ნარიშკინზე თქვით, რომ კობახიძე ამბობს, რომ ოპოზიციამ გააკეთებინა განცხადება. რამ გააკეთებინა განცხადება, რა მოტივებმა? არა, ნამდვილად ვერ გეტყვით, ძალიან გაუგებარია სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ერთის მხრივ ეს არ არის ზოგადად ის სამსახური არც რუსეთში და არც ერთ სხვა ქვეყანაში, რომელიც ესეთ საჯარო განცხადებებს აკეთებს ხოლმე. და ამიტომ ხო, ძალიან საინტერესოა, არ ვიცი რა დგას ამის უკან, ამიტომ უბრალოდ არასერიოზული იქნება ხა ჩემის მხრიდან ამაზე მარჩიელობა. უბრალოდ ფიქრობ, რომ გარკვეულწილად ეს შეიძლება გამოიწვია ზოგადად იმ გაღიზიანებამ, რომელიც რუსეთის ხელისუფლებაში არის, იმ ძალიან აქტიური როლის გამო, რომელსაც ახლა თამაშობს ვთქვათ ევროპა და ამერიკა. ამერიკის სფეროს მონიშნა იყო ერთგვარად, კიდევ ერთხელ თუნდაც შტატების ახალი ადმინისტრაციის. ხო, არ არის გამორიცხული, ამიტომ სინამდვილეში, ხა მე მართლა ძალიან მაინტერესებს სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ეს სერიოზული განცხადება, სერიოზული უწყებაა და თვითონ პიროვნებაც ძალიან სერიოზულია. ამიტომ რა თქმა უნდა საინტერესოა, ძალიან კმაყოფილი ვიქნები, რომ ვიცოდე სინამდვილეში რა დგას ამ განცხადების უკან, მაგრამ უბრალოდ ნამდვილად ვერ გეტყვით. ძალიან გამიჭირდა მე თვითონ პროგნოზის, კი არა, უბრალოდ დასკვნის გაკეთება. ყველაზე საწმენო ვერსია არის, რომ ეს ამ ესე ვთქვათ დასავლეთის ასეთმა აქტიურობამ გამოიწვია ეს განცხადება, მაგრამ ნუ მაინც მგონია, რომ კიდე რაღაც არის ამის უკან, ოღონდ რა არის არ ვიცი. კარგი, აი დასავლეთზე როცა ვსაუბრობთ, რამდენიმე კომენტარი იყო სხვა სტუმრებთანაც, დავსვით ეს კითხვა. არჩევნების, ვადამდელი არჩევნების თემა რამდენად რეალურად გამოიყურება დღეს ოპოზიციისთვის, თქვათ პოლიტპატიმრები ისეთი წითელი ხაზია, რომელსაც არავინ არ გადადის და ეს გასაგებია, რომ ნიკამელიას გარეშე არ შედის ოპოზიცია პარლამენტში. აი არა, ის კვლევა გახდა არგუმენტი ხელისუფლების მხარეს. ნახეთ კანდიდატის ბრიფინგი ამ თემაზე საუბარი და თქვენს კითხავთ, აი ეს კვლევა მოლაპარაკებებში
ოპოზიციისთვის რა ტიპის ხელის შემშლელი შეიძლება იყოს ვადამდელი არჩევნების აუცილებლობის დასამტკიცებლად. Თამარ, ეხა როგორ არის? ჯერ ის კვლევა ხომ გუშინდელი არ არის? ჩვენ ხო ვიცით ეს კვლევა ჩვენ ანახი გვაქვს და ამ კვლევაში არის როგორც პოზიტიური მომენტები, ასევე ძალიან სერიოზული ნეგატიური მომენტები, ხო? ეხა გააჩნია რა სამოიღებ ადამიანი. გასაგებია რომ ხელისუფლება აქცენტს აკეთებს იმ ნაწილზე, რომელიც მას აწყობს, მაგრამ მოდი მაშინ ჩვენ გავაკეთებთ იმ ნაწილზე აქცენტს, რაც ასე ვთქვათ, ჩვენ მიგვაჩნია, ჩვენ არ უარყოფთ სხვათა შორის იმ პოზიტივს, რაც იქ წერია, მათ შორის სისტემასთან დაკავშირებით, რომ ნამდვილად ყველაზე უკეთესი სისტემით ჩატარდა ეს არჩევნები, რაც არჩევნები ჩატარებულა, იმიტომ რომ იყო 120 და არა ესე ვთქვათ, უფრო მეტი მაჟორიტარული ოლქი და ეს ოპოზიციის და საერთაშორისო თანამეგობრობის დამსახურება, კი ბატონო, ამას ჩვენ მადასტურებთ ნამდვილად და ჩვენი წვლილი აქვს ლომის წვლილი ნამდვილად, მაგრამ მოდით გადავხედოთ იმ ნეგატივებს, რაც წერია ამ დასკვნაში, ხო? პირდაპირ წერია, რომ მოსყიდვებს ქონდა ადგილი. პირდაპირ წერია, რომ მოქმედი გადაკეთებული იყო, რომ დათვლა არ იყო სწორად, რომ არ იყო გამჭირვალე დათვლის პროცესი, რომ ძალიან ბევრი ოქმი კითხვის ნიშანს აჩენდა, რომ იყო ესე ვთქვათ ჩარევები და ასე შემდეგ. ეხლა აბა მეტი რა არჩევნები რა არის, ხო? გასაგებია და ბოლოს ქვენც უნდა კითხოთ მოკლედ სააკაშვილის და ივანიშვილის ერთ კონტექსტში მოხსენება, როგორც კომპრომისისთვის ხელის შემშლელების რამდენიმე განცხადება იყო. დღეს იყო იანკელის, იყო მანამდე ვიოლა ფონ კრამონი, ვაშინგტონპოსტის ედიტორიალი, რამდენჯერმე აბა ეს ტენდენცია რატომ გამოჩნდა? და ცალკე პოზიციებში ვერ გეტყვით, ახლა იცით როგორ არის, მოცემულობა არის ეს ორი ადამიანი ქართულ პოლიტიკაში ნამდვილად განსაზღვრავს ძალიან ბევრს. ახლა იმის და მიუხედავად რომ მე არ მომწონს არც ერთის და არც მეორეს ასეთი როლი, ასეთი დიდი როლი ქართულ პოლიტიკაში, ახლა მომწონს თუ არ მომწონს, ეს არის რეალობა. ახლა რაც არ უნდა ილაპარაკო რომ ივანიშვილი და სააკაშვილი ამას უშლის ხელს თუ არ უშლის ხელს, ლაპარაკს ჯობია რომ გავითვალისწინოთ ეს რეალობა და ისე ვიმოქმედოთ, ხო? ამჯერად სააკაშვილის პარტია იქცევა ძალიან ასე ვთქვათ კონსტრუქციულად, მოდი პირდაპირ ვთქვათ, ხო? მოლაპარაკების პროცესზე მიდის, მოლაპარაკების პროცესში ჩართულია, მაგრამ ეხლა როცა პარტიის თავმჯდომარეს დაუჭერენ, მე არ მესმის ეხლა რანაირად უნდა ილაპარაკო ვთქვათ და არ დააყენო ეს უმნიშვნელოვანესი საკითხი. შენი ჩემი თავმჯდომარე არ არის ნიკამელია და მეც პრინციპულად ვაყენებ ამ საკითხს, ჯერ ერთი იმიტომ რომ მართლა მაჩვენებელია ის, როდესაც ოპოზიციური პარტიის ლიდერს მითუმეტეს შტორმით აპატიმრებენ, მეორე ის, რომ ის ნამდვილად ძალიან პოზიტიური პიროვნებაა და ნამდვილად კეთილსინდისიერი ადამიანია და ის განცხადება, რაც მაშინ გააკეთა, ესე ვთქვათ, პროკურატურამ ღარიბაშვილმა, რომ თურმე საშიშია ნიკამელიას ქუჩაში სიარული, საშიში ოღონდ ამ ხელისუფლების წარმომადგენლების სიარულია საში ქუჩაში. ის, რაც ჩვენ მოვისმინეთ ღარიბაშვილისგან, ის, რაც ჩვენ მოვისმინეთ დღეს კობახიძისგან, რომ ნარიშკინს ჩვენ ვაკეთებინებთ განცხადებას, ეს ვერ არიან თავის ჭკუაზე, ეხა უბრალოდ თამარ მართლა და ის ბოლო წინადადებას ვიტყვი უკაცრავად, ის რაც ჩვენ მოვისმინეთ ბერასგან. მე არ ვაკეთებ ბერაზე კომენტარს, ეხა არ ვაპირებ პატარა ლაწირაკ ბავშვებზე კომენტარის კეთებას, მაგრამ ჩვენ ხო მისი განცხადება არ მოგვისმენია, ჩვენ მოვისმინეთ მისი პირით ნათქვამი ბიძინა ივანიშვილის სიტყვები, რომ დიახ ყველა ვინ ჩემ ოჯახს შეეხება, დიახ ვინც ყველა ჩემს ესე ვთქვათ ინტერესებს შეეხება, გადავლილი იქნება ყველა მექანიზმითო. დაგვემუქრა ივანიშვილი, ამიტომ ვადამდელი არჩევნების გარეშე ვერც ერთი პოლიტიკური პარტია ვერ შევა პარლამენტში, ამაში ვარ დარწმუნებული. მადლობა დიდი. ნინო ბურჯანაძეს ვუსმანდით პირდაპირ ეთერში, ერთიანი საქართველოს ლიდერს.